ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა და ძალიან მნიშვნელოვანი თემა. Და მე ფიქრობ ამ საკითხთან დაკავშირებით მე საკმაოდ სერიოზულ განცხადებას გავაკეთებ, რომელიც ეხება არამხოლოდ ჩემ ანალიზს და არამხოლოდ ჩემ ვერსიებს, არამედ გარკვეულ ინფორმაციებს. Და ფიქრობ ეს ინფორმაციები არამხოლოდ მე მაქვს. უპირველეს ყოვლისა ჩვენ ხედავთ, რომ ეს კამპანია კერძოდ ჯარზე, პოლიციაზე ზემოქმედების ატარებს მეთოდურ ხასიათს. ეს არის თავიდან ბოლომდე მართული კამპანია, როდესაც ნაციონალურ მოძრაობას, თუმცა კარგად დაგეგმილი ნაციონალურ მოძრაობას გამოყავს თავისი მხარდამჭერი ყოფილი სამხედროები, თავის მხარდამჭერი ყოფილი პოლიციელები და მათ მიერ დადებული ტექსტები სოციალურ ქსელებში, მათ მიერ გაკეთებული განცხადებები ტელევიზიაში და ასე შემდგომ, გამიზრულია იქითკენ, რომ მოახდინოს ზემოქმედება ჯარზე და პოლიციაზე, უშიშროებაზე, ან მთლიანად ძალოვან სტრუქტურებზე. მათ შორის ჩვენ კარგად გვახსოვს გენერალური შტაბის ყოფილი უფროსის დევი ჭანკეტაძის გამოსვლა, ჩემი ყოფილი ძალიან ახლო მეგობრის, თანამებრძოლის, რომელიც შემდგომ ჩემ და სამწუხაროდ ჩადგა თავიდან ბოლომდე სააკაშვილის რეჟიმის სამსახურში. და ახლა მე ძალიან კარგად ვიცი, ხა დევი ჭანკვეტაძე არის თავიდან ბოლომდე ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერი, ძალიან მჭიდროდ დაკავშირებული მათთან. ისე რომ ნებისმიერი სხვა პირი, ვინც დღეს ესეთ განცხადებებს აკეთებს, ეს თავისთავად სხვა ტექსტი არის, დაახლოებით ერთი. ეს არის მიმეორე მართული პროცესი, მაგრამ თავარი ეს არა. გულუპრყვილობა ვიფიქროთ ჩვენ, რომ აი ეს მეთოდური კამპანია მიზნად ისახავს მხოლოდ, ამ მეთოდურ კამპანიას აქვს მხოლოდ და მხოლოდ საარჩევნო რაღაც მიზანი. ეს ძალიან დიდი გულუპრყვილობაა, ესე ვფიქროთ, რომ ამის მიზანს შეადგენს, რომ პოლიციელთა და ჯარის დიდმა ნაწილმა ხმა არ მიცენ სალომე ზურაბიშვილს და მეტი ხმები წამოვიდეს ნაციონალური მოძრაობის კანდიდატის მხარეს და ასე შემდგომ. მე მინდა ეხლა ყველამ კარგად ვიცოდეთ, რა თქმა უნდა, მთლიანობაში ეს არც თუ მცირე კონტინგენტია, მაგრამ იგივე ეხლა შეიარაღებული ძალები რო ავიღოთ, გლდანის რამდენიმე უბანი გაცილებით ელექტორალურ თვალსაზრისით უფრო მეტია, ვიდრე მთელი ჩვენი შეიარაღებული ძალები. ანუ გვეგონება, რომ აი ამას მნიშვნელობა მათთვის აქვს, უპირველეს ყოვლისა, აი მეტი ხმები წამოვიდეს ნაციონალური მოძრაობის კანდიდატის მხარეს. არა, ყოველივე მას აქვს გაცილებით შორს მიმავალი მიზანი და ეს თანდათანობით სულ უფრო ცხადი გახდება ჩვენ და სამწუხაროდ. და ეს შორს მიმავალი მიზანი, რა თქმა უნდა, არის ფარული მზადება, რომელიც ახლა მიმდინარეობს, ეგრეთ წოდებული ახალი რევოლუციისათვის, რომელიც მიზნად ისახავს, რომ მასობრივი მღელვარების ესკალაციის ფონზე ასევე აქტიურად იქნას ჩართული ძალისმიერი კომპონენტები, რაც საბოლოო ჯამში უნდა დასრულდეს ხელისუფლების შეცვლით, ხელისუფლების პარალიზებით და შემდგომ ხელისუფლების, ასე ვთქვათ, ძალადობრივი საბოლოო ჯამში გზით შეცვლით. მიხეილ სააკაშვილი და მისი უახლოესი გარემოცვა ფიქრობენ, ამაზე მათ აქვთ მსჯელობა, რომ მიუხედავად იმ ურთულეს სიტუაციისა, რომელშიც ჩავარდა დღევანდელი ხელისუფლება, იმ განწყობილებების ნეგატივ, რომელიც არსებობს მოსახლეობაში მათ მიმართ, რომ და იმ წარმატებისა, რომელიც მოიპოვა მათმა კანდიდატმა პირველ ტურში, რომ სამომავლოდ მაინც ისინი ესე დარწმუნებულები არიან ამაში, რომ ისინი ვერ შეძლებენ ხელისუფლებაში მობრუნებას და ხელისუფლების ხელში ჩაგდებას მხოლოდ წმინდა მშვიდობიანი მეთოდებით, გულისხმობს წმინდა მშვიდობიანი საპროტესტო გამოსვლები და თუნდაც ამ ფონზე, ამ ღელვარების ფონზე შემდგომ უკვე თქვათ იგივე რიგარეში საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვება. ისინი ფიქრობენ, რომ მხოლოდ ამ მეთოდებით ხელისუფლებაში მობრუნება, ხელისუფლების ხელში ჩაგდება შეუძლებელი იქნება და ამიტომაც საჭიროა ძალისმიერი კომპონენტების აქტიურად თან მიმდევლად მეთოდურად ჩართვა. რა იგულისხმება ამაში? მე ჯერ კიდევ როდესანავე საარჩევნო კამპანია დაიწყებოდა, ვამბობდი, რომ
პრეზიდენტობა, პრეზიდენტი ნაციონალურ მოძრაობას სჭირდება მხოლოდ ერთი თავარი ფუნქციის შესასრულებლად. აი ბევრი იტყვის, რომ რატო იკლავენ თავს იმისთვის, რომ გრიგოლ ვაშაძე გახდეს პრეზიდენტის უფლებამოსილები ჯერჯერობით მნიშვნელოვანია, სერიოზული ინსტიტუტია, მაგრამ პრეზიდენტი, რომელიც წარმოიდგინეთ, რომ ძალოვნებით იზოლაციაში მოექცევა, ესე იგი, იმ პარლამენტისგან, იმ მთავრობისგან, რომელიც თრიად წარმოადგენს ქართულ ოცნებას, აი რა უნდა გააკეთოს იმ პრეზიდენტმა? სხვაჩვენს ეს თივე დამოკიდებულება ჰქონდა თავიდან ამარჩევნებისადმი ქართულ ოცნებას. არასერიოზულად უყურებდნენ. ძალიან ისე ვთქვათ, ნელთბილად უყურებდნენ, თვლიდნენ, რომ ეგ დიდი პრობლემა, მაგრამ მერე მივხვდნენ, რომ საქმე ესე არ არის. პირიქით, ნაციონალ მოძრაობას მთელი სტრატეგია და გეგმები ჰქონდა გათვლილი და გათვლილი აქვს სწორედ ამ საპრეზიდენტო არჩევნებზე. რატო მათ პრეზიდენტი ჭირდებათ ერთი მთავარი ფუნქციის განსახორციელებლად? და სხვათა შორის ამ ფუნქციას ის განახორციელებს იმ შემთხვევაშიც, თუ არ აირჩევენ, და იმ შემთხვევაშიც, თუ აირჩევენ მას პრეზიდენტად. ეს ფუნქცია არის, რომ მან თავისი უშუალო ჩართულობით, როცა ამის მომენტი ჩავარდება ხელში, და ის ინტერვიუს მომენტი შეიძლება ძალიან მალე დადგეს, და შეიძლება არჩევნების შემდგომაც ეკრევი, შეიძლება ცოტა მოგვიანებით, მან უნდა თავის უშუალო ჩართულობით ხელი შეუწყოს მასობრივი მღელვარების და მასობრივი არეულობის ესკალაციას, მასობრივი დესტაბილიზაციის ესკალაციას. მე ვამბობდი, რომ მათ პრეზიდენტი ჭირდებათ ამ პრეზიდენტობის კანდიდატი, რომელიც წააგებს, რომ მან უნდა გაკეთოს მოწოდებები ხალხის მასების მობილიზაციის მიზნით, რომ ისინი მოვიდნენ, მხარი დაუჭირონ, ვთქვათ, პროტესტისთვის გამოსულ ადამიანებს. მაგრამ და ეს სხვა შორის ვაშაძემ, გრიგოლ ვაშაძემ დოიჩე ველესთან დაადასტურა კი, რომ ის გააკეთებს ესეთ მობილიზაციას, გააკეთებს ასე ვთქვათ 100,000 ადამიანს და ასე შემდგომ. მაგრამ ამასთან ერთად უფრო მნიშვნელოვანი არის, რომ ის დავალება, რომელიც მისთვის არის მიცებული, ის ფუნქცია და ეს არის მეორე ეტაპი. ახლა პირველ ეტაპზე ჯარზე და პოლიციის ზემოქმედება ხდება, აი გამოყავთ ცალკეული თავიანთი მხარდამჭერი ყოფილი სამხედროები და პოლიციელები და ეს პერმანენტულ კამპანიას აწარმოებენ, მაგრამ მეორე ეტაპი იქნება, როდესაც თვითონ გრიგოლ ვაშაძე, წარმოიდგინე, როცა ის პრეზიდენტი, თუ ის პრეზიდენტი გახდა და კიდევაც თუ პრეზიდენტი არ გახდა, მან უნდა და პრეზიდენტი თუ გახდა, თლათ უფრო დიდ დატვირთვას შეაიძეს, პრეზიდენტი არის მთავარ სარდალი ქვეყნის, მისი მოწოდებები, ის მან უნდა დაიწყოს მოწოდებების გაკეთება შეიარაღებული ძალებისადმი. მან უნდა გაიწყოს მოწოდებების გავრო, ისინი უნდა დადგნენ ხალხის მხარეს. ისინი მან უნდა გააკეთოს მოწოდებები პოლიციისადმი. და ისედაც, ხა სამწუხაროდ, ჩვენ ძალისმიერ სტრუქტურებში არაერთგვაროვანი სიტუაცია. მოდით სიმართლეს ცვალები შევხედოთ. არის მთელი რიგი პრობლემები, გამომდინარე ესე რომ ვთქვათ, რომელიც ასევე გარკვეული შეიძლება ითქვას სუსტი საკადრო პოლიტიკიდან მომდინარეობს ჩვენი ხელისუფლების, ხო? და აი დავარე ვარ მე დავამთავრებ ჩემ იმას და მე იმისთვის რომ კითხებს და ეს მეორე ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქცია რაც მე უნდა განახორციელოს. მესამე, რა პროცესი მიდის ახლა? ფარულია, თქმა უნდა, თუმცა მაინც ყველაფერი ფარული აშკარა ხდება საქართველოში. ნაციონალ მოძრაობის ემისრები დღეს უკვე ამ ფონს ეს ყველაფერი რაც ღიად ჩანს ეს ახლა ამაზე ატეხილი რა, აი სოციალურ ქსელებში განცხადებებს ფარულად ძალიან აქტიურად მუშაობენ პოლიციაში, ჯარში. იცით, არსებობს ესეთი მათ მიერ შექმნილი პოლიციის ლიგა, იქ ბევრი ადამიანი, ვისაც გარკვეული სიტყვა ეთქვის პოლიციელებზე, ისინი მუშაობენ პოლიციაშია მათი უამრავი მხარდამჭერი, უშიშროებაში გატენილია ბევრია მათი მხარდამჭერი ძველი კადრები და ჯარში აღარ ვლაპარაკობ, იქ სარდლობის დონეზეც პირდაპირ გეტყვით, არიან მათი ძველი კადრები, რომელიც დღესაც არიან მათი მხარდამჭერები, ისინი უშუალოდ ადგილზე მუშაობენ, აწარმოებენ ამ მუშაობას დღეს. და რა მიზანს ისახავს და მესა? რა მიზანს ისახავს ეს მუშაობა? სწორედ ამ მიზანს ისახავს, რომ როდესაც თუ მათ მოახერხეს აგორება და ესკალაცია მასობრივი მღელვარების, სწორედ დაიწყონ თანმიმდევრულად